საქართველოში ფერმერი არაერთი გამოწვევის წინაშე დგას. ბუნებრივი საფრთხეებით გამოწვეული კატასტროფები, ახალი ტექნოლოგიების შესახებ ინფორმაციის ნაკლებობა, ბაზრის ცვალებადი მოთხოვნები და დაბალი მოსავლიანობა. სწორედ ამ პრობლემების გადასაჭრელად იქმნება აკისი. ეს არის სისტემა, რომელიც აერთიანებს ფერმერებს, მკვლევარებს, კონსულტანტებსა და ექსპერტებს. სისტემაში ეფექტურად ინტეგრირებული მიმართულებებია: კვლევა, ანალიტიკა, ინფორმაციული მხარდაჭერა, ფინანსური კონსულტაცია, განათლება, ინოვაცია. ცოდნისა და ინოვაციების ხელმისაწვდომობა და მჭიდრო კავშირები მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს აკისის სისტემაში ჩართული ყველა მხარის თანამშრომლობას, რაც საბოლოო ჯამში უკეთეს მომავალსა და შემოსავლების ზრდას ნიშნავს. აკისი მჭიდროდ არის დაკავშირებული ევროკავშირის საერთო სასოფლო-სამეურნეო პოლიტიკასთან, რომელიც შექმნილია ევროკავშირის სოფლის მეურნეობის მოდერნიზაციისთვის. ეროვნული აკისი ვრცელდება ქვეყნის მასშტაბით და აყალიბებს თავის სერვისებს საქართველოს სხვადასხვა რეგიონის საჭიროებებზე დაყრდნობით. ერთობლივი მუშაობით ეროვნული და რეგიონული აკისი მნიშვნელოვან როლს შეასრულებენ სოფლის მეურნეობის სექტორის გაძლიერებაში. აკისის ეროვნული სისტემის გამართული ფუნქციონირება უზრუნველყოფს მდგრადი სოფლის მეურნეობის განვითარებას, ფერმერის წარმატებას და შემოსავლების ზრდას. ცოდნასა და ინოვაციაზე წვდომა ფერმერის წარმატებისთვის.